მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. Ვიცი რომ საქმის კურსში ხართ, მაგრამ ორივე სიტყვით გეტყვით რომ ჩვენ წარმოვადგენთ საქართველოს პარლამენტის მიერ შექმნილ დროებით საგამოძიებო კომისიას, რომელიც სწავლობს 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებს. Სწავლობთ წინა საარჩევნო პერიოდს, არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ პერიოდს, იმ მიზნით რომ ორი მიზანი გვაქვს პრინციპში. ერთი ის რომ ნახოთ რაიმე მოვლენებს ხო არ შეეძლო გარკვეული გავლენა მოეხდინა იმ შედეგებზე, რომელიც შემაჯამებელი ოქმის სახით ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამოაქვეყნა. Da, მეორე რა ხარვეზები ვლინდება, რომელზეც ჩვენ უნდა შევიმუშაოთ კომისიის სახელით დადგენილების პროექტი და წარუდგინოთ პარლამენტს დასკვნასთან ერთად, რომელიც კონკრეტულ უწყებებზე იქნება მიმართული საკანონმდებლო ხასიათის ცვლილებების კუთხით, პრაქტიკის დახვეწის კუთხით თუ სხვადასხვა მიმართულებების თვალსაზრისით და თუ პარლამენტი გაიზიარებს ამას, რა თქმა უნდა, შესაბამის უწყებებს ექნება შემდგომში გადაგზავნილი ეს დოკუმენტი იმისთვის, რომ მისი აღსრულება რეალურად მოხდეს. Ჩვენ ცოტა გაგვიგრძელდა ქალბატონ თამარ ჟვანიასთან საუბარი ამის გამო, წუხვა რომ ცოტა ლოდინი დაგჭირდა, თუმცა ალბათ ისიც გესმით, რომ პროცესის აქტუალობიდან გამომდინარე და ქალბატონ თამარის მიმართ საზოგადოების მედიის ინტერესიდან გამომდინარე და თვითონ ამ პროცესისთვის მისი კითხვა პასუხების მიღების თვალსაზრისითაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა და ამიტომ თავისუფლება მივეცით, რომ დროში არ შევზუდულიყავით და 3 საათ ნახევარი მიმდინარეობდა ეს გასაუბრება, რომელსგანაც ჩვენ ძალიან ბევრ კითხვაზე ამომწურავი და რაც მთავარია არგუმენტირებული პასუხი მივიღეთ. Ახლა რაც შეეხება პროკურატურასთან კომუნიკაციას, ჩვენ პირველ რიგში მინდა რომ კომისიის სახელით გამოვხატო მადლობა იმ თანამშრომლობისთვის, რომელიც ამ კომისიის ფორმატში გამოიკვეთა. Ჩვენს მიერ მოთხოვნილი ინფორმაციის მაქსიმალურად მოკლე ვადებში დამუშავება ხდებოდა და შემდგომში ოფიციალურად წარედგინა კომისიას და ძალიან ღირებული ინფორმაცია მივიღეთ. Ჩვენთვის აქტუალურია ამაზე საუბარი და თქვენთან შეხვედრა გამომდინარე იქიდან, რომ პარასკევს ჩვენ ჰქონდა დღის მეორე ნახევარში საკმაოდ საინტერესო განხილვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან მათი ანგარიშების. მეგობრებო, ეთერში არა. ვართ. ვართ. ანუ ამ ანგარიშებში საუბარი იყო საკმაოდ ხშირად იყო საუბარი სხვადასხვა დანაშაულებრივ ქმედებებზე, რომლებზეც ძალიან ხშირად ყველაზე მეტად და ეს ჩემს მათთან კომუნიკაციის დროსაც აღნიშნე არაერთხელ, რომ ყველაზე ხშირი სიტყვა, რაცაც ამ ანგარიშებში ჩვენ ვაწყდებოდით, იყო სავარაუდო. Ანუ სავარაუდო მოსყიდვა, სავარაუდო ძალადობა, სავარაუდო ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე ჩვენ მქონდა ძალიან ლოგიკური შეკითხვები, რომ როდესაც ესეთი რაღაც იწერება, რა დგას ამის უკან, იმიტომ რომ ეს შეიძლება პროცესისთვის დამაზიანებელი იყოს და საზოგადოებისთვის შეიძლება გარკვეულწილად ჟღერდეს ისე, რომ ასე ვთქვათ, არის გამოთქმული ეჭვები და უფრო მისაღები იყოს, ვიდრე ის, რომ რეალურად შეიძლება იმის უკან არაფერი არ იდგას. Акაც გავერკვეთ და პოზიცია იყო ცოტა ცნაურიც გარკვეულწილად, იმიტომ რომ თქვენს რომ ჩვენ არ ვართ სამართალდამცავი უწყება, მაგრამ ჩვენ გამოვთქვავთ ეჭვებს იმის თაობაზე, რომ აღნიშნულ გარემოებებს ქონდა ადგილი, თუმცა ეს უკვე შემდგომში შესაბამისი უწყებების გასარკვევია, რამდენად ეს რეალობასთან ახლოს იყო თუ არა. Ჩვენ მოგმართეთ თქვენს უწყებას უფრო სწორედ იმის თაობაზე, რომ წარმოედგინა ინფორმაცია გატარებული ღონისძიებების თაობაზე, როგორც ასე ვთქვათ, სტატისტიკური მონაცემები მუხლობრივ ჭრილში, ასევე რეგიონალურ ჭრილში თუ ასე ვთქვათ, სად რა მოხდა და ასევე სტატუსის თვალსაზრისით
am tutis comareobit ra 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 mdgomareoba aris im sakmebtan imartebashi romozats gamozieba daiqo nu ak erti rats chemtvis twalshi satsemi iqo rik shemtkhovebshi gamozieebis shetsqetis mizezi gaxda ჩვენს მიერ ამ მოწვევაში მიღებული ამნისტიის შესახებ კანონიც და ამან მიმდინარე გამოძიებებზე თავისი ასე ვთქვათ გავლენა მოახდინა. Როდესაც ჩვენ გავაანალიზეთ თქვენგან მოწოდებული ინფორმაცია, ნახეთ რომ საკმაოდ ფართე იყო იმ უხლების სპექტრი, რომელიც განაშაულებრივ ქმედებებს მოიცავდა, რაც წინასაარჩევნო პერიოდთან არჩევნების დღესთან იყო დაკავშირებული. ჩვენ მსგავსი სტატისტიკური ინფორმაციით დავინტერესდით ჩინაგან საქმეთა სამინისტროსთან და მათგანაც მივიღეთ ინფორმაცია, თუმცა როდესაც ვიმსჯელეთ მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ პროკურატურის წარმომადგენლებთან ქონოდა შეხვედრა, რამე თუ ზედამხედველობა საბოლოო ჯამში პროკურატურისა და დევნის განხორციელებაც არის პროკურატურის პრეროგატივა. შესაბამისად, ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენ მომართვა გამოვაგზავნეთ, რის საფუძველზეც დღეს თქვენ აქ ბრძანდებით. ასევე ნახეთ, რომ ანუ მოცემული სტატისტიკის მიხედვით 119 შემთხვევაზე არის გამოძიება დაწყებული. აქედან რაღაცა ნაწილი, როგორც გითხარით, შეწყდა ზოგი დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო, ზოგი იმიტომ, რომ ამნისტიის შესახებ კანონი შეეხო. ნაწილ საქმეებზე, ანუ დაახლოებით, ესე რომ ვთქვათ, 65-70%-ამდე საქმეებზე გამოძიება კვლავაც მიმდინარეობს, თუმცა ჩვენ რასაც ვხედავთ, აქ არის საუბარი იმაზე, რომ სასამართლო განხილვის ეტაპზეც არის არაერთი საქმე, მათ შორის მიმდინარეა რამდენიმე და რამდენიმეზე არის უკვე გამოტანილი განაჩენი. ასევე თქვენგან მიღებული სტატისტიკური ინფორმაციის საფუძველზე ჩვენ ნახეთ, რომ 4 საქმეზე უკვე გამამტყუნებელი განაჩენი იქნა გამოტანილი, ხოლო ერთზე იყო გამამართლებელი განაჩენი, რომელიც ასევე გასაჩივრებულ იქნა თქვენს მიერ ზემდგომ ინსტანციაში და ანუ სასამართლოში განხილული საქმეების რაოდენობა ჯამში ამ ეტაპზე, ეს არის დაახლოებით 2 კვირის წინადელი ინფორმაცია, რაც ჩვენ მივიღეთ, იყო 14. პირველი, რაც მე მაინტერესებს, ამ სტატისტიკაში რაიმე ცვლილება ხომ არ შესულა ამ 2 კვირის განმავლობაში? და ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როდესაც ვშელობდით კომისიის ფორმატში თუ რა საკითხებზე გაგვემახვილებინა ყურადღება, ნუ ახლა გასაგებია, რომ 119-ვე საქმეზე ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ერთ შეხვედრის ფორმატში ინფორმაცია მიგვეღო. მაგრამ აქცენტი გავაკეთეთ იმ გადაწყვეტილებებზე, რომლებზეც უკვე სასამართლოს აქვს გამოტანილი განაჩენი, იმისთვის, რომ დაგვენახა რა საქმეებს ეხებოდა და მთელი დინამიკა გაგვეულო თქვენთან ერთად აღძვრის მომენტიდან გამამტყუნებელი თუ გამამართლებელი განაჩენის გამოტანის მომენტამდე. ამიტომ კომისია შეთანხმდა, რომ ძირითადად აქცენტი გვექნება ამ საქმეებზე, თუმცა აქვე იმასაც ვიტყვი, რომ როდესაც ჩვენ დადგენილების პროექტს შევიმუშავებთ, მაინც რაოდენობრივად არის ესეთი ციფრი, რომ მიმდინარე არის გამოძიებები, ამიტომ შესაბამისად, როგორც ჩინაგან საქმეთა სამინისტროს, ასევე პროკურატურას სავარაუდოდ მოგმართავთ რეკომენდაციით, რომ მაქსიმალურად შესაძლებელი იყოს, რომ ეს საქმეები დროზე იყოს გამოძიებული და საზოგადოებაში რომ რაიმე კითხვის ნიშნები არ დარჩეს. დაუბრუნდები ისევ და ისევ დღევანდელი შეხვედრის მთავარ ნაწილს, ჩვენი თხოვნა იქნება, რომ პირველი, გითხრათ, ამ წარმოდგენილ სტატისტიკაში რაიმე ცვლილება ხო არ შევიდა, და მეორე იქნებ აი ამ საქმეებზე უფრო დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდოთ, სადაც გამამტყუნებელი და გამამართლებელი განაჩენები დადგა. მადლობა.
მოგესალმებით ბატონებო. ვლადიმერ თურმანიძე, აჭარის პროკურატურა. რაც შეეხება თქვენს პირველ კითხვას, მას შემდეგ რაც პროკურატურიდან გადმოიგზავნა ინფორმაცია სტატისტიკური, მინდა აღნიშნო რომ მონაცემები არ შეცვლილა, ანუ ის ინფორმაცია რაც 4 ივნისს არის. დიახ. მე გახლავართ აჭარის პროკურატურის საპროკურორო სამმართველოს უფროსი და წარმოვადგენ აჭარის ტერიტორიას და ასევე გურიის რეგიონში გამოძიებულ საქმეებზე საპროცესო ზედამხედველობას ვაწარმოებთ. დიახ. შოლდ საქმეებს, რომლებიც უკვე გამამტყუნებელი განაჩენით დასრულდა, ნუ გამოძიება მონაცემები, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, საქმეებზე გრძელდება გამოძიება, რიგ საქმეებზე შეწყდა გამოძიება და დევნა, ვინაიდან ამნისტიის კანონის შესაბამისობაში იქნა მოყვანილი და რაც შეეხება გამამტყუნებელ განაჩენებს აჭარის რეგიონში, წინასაარჩევნო პერიოდში ჩადენილ დანაშაულებს უკავშირდებოდა ორი საქმე, ორი სისხლის სამართლის საქმე. პირველი გახლდათ ძალადობა და მეორე გახლდათ სხვის ინვიტის დაზიანება. პირველი საქმე ეს გახლდათ სხვის ინვიტის დაზიანება, რაც შემდეგს გულისხმობდა, რომ არჩევნებამდე რამოდენიმე თვით ადრე, სექტემბრის თვეში, განხორციელდა გაერთიანებული ოპოზიციის ბანერის დაზიანება, რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია და ჩვენ მალევე დავიწყეთ გამოძიება იმავე დღეს, როგორც კი შეტყობინება იქნა მიღებული და რა თქმა უნდა პროკურატურის მისია დანიშნულება სწრაფი ეფექტური გამოძიება და მართსაჯულება გამოიხატა იმაში, რომ გამოძიების დაწყებისთანავე ჩატარდა რა მოქმედებები, შეიკრიბა მტკიცებულებები, მათ შორის ექსპერტიზის დასკვნები, დადგინდა ზიანის ოდენობა, დადგინდა სავარაუდო დანაშაულის ჩამდენი პირი და წარედგინა ბრალდება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით. საქმის შემდეგ წარიმართა არსებითად განსახილველად სასამართლოში და სასამართლომ ხსენებული პირი დამნაშავეცნო წარდგენილ ბრალდებაში და მას განუსაზღვრა სასჯელი. ეს კონკრეტულად ერთ საქმეზე, რაც შეეხება მეორე ნივთის დაზიანება, ეს გახლდათ ნაკლებ მძიმე კატეგორიის დანაშაული და სასამართლომ არსებითი განხილვის გარეშე ხსენებულ პირს სასჯელი სახით ჯარიმა 1000 ლარის ოდენობით დააკისრა. რამდენი? 1000 ლარის ოდენობით. ეს ამ პირის, ანუ ეს პირი რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფთან არის ასოცირებული თუ უბრალოდ ჩვეულებრივად მოქალაქე იყო რომელიც? გამოძიებით არ დგინდება რომ კონკრეტულად რომელიმე ასე ვთქვათ პარტიის აქტივისტი იყო, ეს იყო ერთ-ერთი ასე ვთქვათ მხარდამჭერი კონკრეტული პარტიის, რომელიც ასე ვთქვათ უკმაყოფილობა გამოთქვა და დანის გამოყენებით მოახდინა ბანერის დაჭრა, დაზიანება და განადგურება. ეს ხდება ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში, ერთ-ერთ სოფელში. დიახ. მეორე საქმეს რაც შეეხება, ეს გახლდათ ძალადობა, ეს ძალადობა განხორციელდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტის მიმართ, რომელსაც ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, ასევე მოქალაქემ სწორედ იმ მოტივით, რომ ის იყო მხარდამჭერი კონკრეტული პარტიის, ძალადობა გამოიხატა, რომ მას საფერფლე ესროლა და უდის კათხა ესროლითაც დაზიანება მიაყენა. ეს ხდებოდა ქალაქ ბათუმში, ერთ-ერთ დიახ, ბათუმში ერთ-ერთ კაფეში, ერთ-ერთ კაფეში, დიახ. ისინი ერთად იმყოფებოდნენ, რა დროსაც შენიშნა მისთვის იყო ნაცნობი, ხსენებული, დაზარალებული და სწორედ ამ მოტივით გამოხატა ძალადობა. ეს ხდებოდა 22 ოქტომბერს და უკვე 23 ოქტომბერს სწორედ ეფექტური გამოძიების შედეგად მოხდა სავარაუდო დამნაშავე პირის დაკავება ბრალდებული სახით, მას დაკავების შემდეგ წარედგინა ბრალდება 126 მუხლით, რაც ძალადობას გულისხმობს. ბრალდების შემდეგ მას აღკვეთი ღონისძიება შეეფარდა სასამართლოს მიერ და საქმე გადაიგზავნა სასამართლოში არსებითი განხილვისათვის. და ამ შემთხვევაშიც სასამართლო მას სასჯელის სახით გამამტყუნებელი განაჩენი იქნა მიღებული საქმეზე და ჯარიმა 1500 ლარის ოდენობით განუსაზღვრა. ეს ის ორი საქმეა, რომელიც სექტემბრის-ოქტომბრის თვეში აჭარის რეგიონში დაკავშირებული იყო, ჩვენ თვლით, რომ ანუ ეს წინასაარჩევნო პერიოდთან იყო დაკავშირებული. კი ბატონო. გამოძიება რამდენი ხანი მიმდინარეობდა?
როგორც მოგახსენეთ, 22 ოქტომბერს მოხდა შემთხვევა, 23 ოქტომბერს უკვე დაკავებული იქნა პირი, ანუ მეორე დღეს დაწარედგინა ბრალდება და მას შემდეგ, რაც აღკვეთილი ღონისძიება იქნა გამოყენებული სასამართლოს გადაწყვეტილების მიღებამდე, ეს გახდა 16 დეკემბერი. Anu arasurului orite. Tia. Ara gira o acu eti gonizi va gira o shei parda esme armit cam stia cum arta zandem. Tia. Ozdauri octombrie dan texumet decembram de xte buda devenis cam xorcile buda buke texumet decembrie scamut cum bega nace nicna mire bule. Ra cei bat ina sakmes asa ve dan tu entarigebi. Აღნიშნეთ, რამდენად ეფექტურად და რა, ასე ვთქვათ, ინტერვალით ხდებოდა. Ეს გახდათ, როგორც მოახსენეთ, 9 სექტემბერი, როცა გამოძიება დაიწყო და განაჩენი დადგა 2 დეკემბერს, აქაც 2 თვეზე 3 თვე. მე მაინტერესებს ერთი, აი, როგორ მიმდინარეობს თვითონ აი პროცედურა მოკვლევის. Ai magalitat esrola saferpte, vigacam dareka policiaši, da mere, nu, agizra sakme, da movidne, ara? Tia. Ai magalitat zecola mimdinareo samomčevelze, anda moskidua. Moskidua sadar, puli dautova sakši. Hutikacija, hutasi lari. A? Hoda, nu, babu akacija ambos, kio, aseo, ai, magram, ime, ხუთას ლარს ჩემ შვილიშვილებს პირი და ვერ ამოუღებ. Ეხლა რა უნდა იმას თქნა აქ? ვინაა დამნაშავე? ჩვენი სახელმწიფო რომ შვილიშვილებს აი ასეთ მძიმე მდგომარეობაში და 500 ლარზე იმას შეუძლია, ნუ გაყიდოს ხმა, შეიძლება ასე ითქვას. Ეს ერთი მხარეა, მაგრამ მეორე მხარეა, ვინც გადასცა ეს თანხა. Ai gard, ești mai în șemtrova. Rom, ai aset în șemtrova iro, rom, el mi-e bine, și sarși. Da, nu, ai aset în rame muhta, da, dacă avea bulicna. Tu e na horțile, am imas, am procedură. Moschi doaz, tu e na horțile, tu și na gan sacmeta sam insto, tu susi, tu vina ketep samas. Imitom rom, me argadvici, rom, iz procentepi, zogierti. Partiz, Ardava Sahele, Behlai Mitoromaku, Tkicebulebaju. Pevri Aris, nu, Racei de Baji, Hides, Isi Hides, Tapsio, Meti Ari, Veri Hides, Meti, da, mi-i Hidesic, Orcipra Isa, I Hides, Meti Arkondat. Amitomiko, am partie Baromet, Gareti din Șuiditue, Vera Periver Moitanes, Kakalbebis. Ik practicul a ce uznebeli iho, gah, albo i se ochmi, romeli sa rea, ce un asobit na het ochmi. Patom gim, ho ase. Arceti, hel mocera, ik, gah, albo buli araj da, arceti ar moi zebneba. Im atasobit, gacidan, adamianidan, comisii cerine, romeli cit hoda, me orger movac ere, heli ochse, erd hel, irvelat raci hoda, mere gada vas sore, ce vas sore da, imaskin, movac ere, ver moi zebneba mi. Ესე იგი, ეს თუ იყო გაყალბება, ხდებოდა მანამდე, სანამ არჩევნების დღე დადგებოდა. Აი გააქვთ რამე, აი რა მასალა, ან რამე გამოძიება ქონია თუ არა, ან ვინმე დაისაჯა თუ არა, როცა დაიჯება ასეთი იმას, უკვე სხვანაირად შეხედავს. Აქ იყო შემთხვევა, როგორი შემთხვევა იყო? Კომისიის ისა ერთ-ერთი წევრი, ესე იგი მითხრეს იმამ, დივანი წერდაო და მე მოვაწერე ხელიო. Magram tu ikneba dasjili vinme is ase ar moatses khs ia utsileblad datvris metakhvebit es ertoblivia tkuenits da tkuenits chegizliat pasukhot rame konkretuli faktebit konkretulo fakts ses samartlis kodeks 64 prima mukhli romelit samurchovlis moskidvas gulismobs amukhlis irgliu gamozieba tia Irgliu, atunci procuratorul s-a parglit și guaus să acumeze țarmoeba, camuzieba, ceata rebuli,
ეს გახდათ არჩევნებამდე პერიოდში, 2020 წლის აგვისტომდე პერიოდში. გამოძიება, როგორც თქვენ კითხვა დასვით, ასე შემთხვევაში აწარმოებს პროკურატურის საგამოძიებო დანაყოფი და რა პოლიციის დანაყოფი, ჩვენ შემთხვევაში ესე ჩატარდა. გამოძიების შედეგები მინდა გითხრათ, რომ 20 საქმეზე გამოძიება შეწყდა, ვინაიდან არ დადასტურდა ამორჩევლის შესაძლო მოსყიდვის ფაქტი. Მინდა გითხრათ, რომ გამოძიება, აკაც ფიქრობ, მივიჩნევ, რომ ძალიან ეფექტურად ჩატარდა, სრულყოფილად გადამოწმდა ის ფაქტები, საქმე შეეხებოდა ერთ-ერთ გაჭირვებულ შეჭირვებულ ოჯახის, მრავალსულიან ოჯახის წევრებს დაეხმარენ ორგანიზაციის წევრები, რომელიც ჩვენ ვივარაუდეთ, ხომ არ ჰქონდა ადგილი შესაძლო ამორჩევლის მოსყიდვას. თუმცა, როგორც გადამოწუდა, ეს იყო საქველმოქმედო აქცია და ეს იყო მანამდე, ვიდრე 2020 წლის 31 აგვისტომდე, ვიდრე არ გამოცხადებოდა არჩევნების დღე, არ დაინიშნებოდა. შესაბამისად, ამ მხრივაც, ასე ვთქვათ, მოკლებული იყო მსჯელობა. Კეთახმებით, რომ ასეთი ფაქტების შესაძლო შეტყობინების მიღების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დაუყოვნებლივი, სწრაფი, ეფექტური გამოძიება არის ჩასატარებელი. Შეტყობინება შეიძლება იყოს როგორც, ასე ვთქვათ, კერძო პირისგან განცხადების სახით, ასევე ღია წყაროებიდან. ჩვენ, რა თქმა უნდა, ღია წყაროებიდანაც ვამუშავებთ ინფორმაციას, ეს იქნება მასმედია, ინტერნეტი, რადიო თუ სხვა. Da, ამ ინფორმაციის მიღების შემდეგ ღია წყაროების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია გამოძიება ჩავატაროთ. თუმცა, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ მხოლოდ ერთ შემთხვევა ჰქონდა, რომელიც გადამოწვდა და არ დადასტურდა. 164 მესამე პრემამუხლი არის ვინმე ამ პერიოდში. Იმ სტატისტიკით ეს არის, ეცეთ, გაყალბება ოქმის, ბიულეტინის, იმის ჩანაწერის და სხვა. Აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე ასეთი დევნა ჩვენ არ გქონია. დადოთ. მოგესალმებით. მე გახლავართ ვარ თბილისის პროკურატურის საპროკურორო სამართველოს უფროსი ვანო ოქროპირიძე. წარმოგიდგენთ იმ საქმეს, რაც თბილისის პროკურატურის სამოქმედო ტერიტორიის ფარგლებში იქნა ჩადენილი და რაზეც გამომტყუნებელი განაჩენია სასამართლოს მიერ გამოტანილი. ეს არის უშუალოდ საქმე ეხება არჩევნების დღეს, 31 ოქტომბერს მომხდარ ძალადობის და ჟურნალისტის საქმიანობაზე ხელის შეშლის ფაქტს. კერძოდ ამ შემთხვევაში გლდანში 29 სკოლაში განთავსებულ საარჩევნო უბანზე მოხდა მოქალაქეებს შორის გარკვეული სიტყვიერი შელაპარაკება, დაძაბული სიტუაცია რა დროსაც ერთ-ერთი უბანთან გარეთ. ხო, ვერ გეტყვით ვისი ვინ იყვნენ და მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში იქ ერთ-ერთი მედია საშუალების, მულტიმედიის წარმომადგენელი ტელეფონის საშუალებით ახდენდა ლაივ რეჟიმში ამ დაპირისპირების გადაღებას, რა დროსაც ერთ-ერთმა მონაწილემ, რომელიც სავარაუდოდ იმ პერიოდში იმყოფებოდა ნასვამ მდგომარეობაში და ხაზს გაუსვავს სავარაუდოდ, ვამბობთ იმიტომ, რომ ამ პიროვნების გამოვლენა და შემდგომში დაკავება მოხდა რამოდენიმე დღის მერე და უშუალოდ აქ მხოლოდ კადრების და რამოდენიმე მოწმის ჩვენებით გვაქვს, რომლებიც მიუთითებენ, რომ სავარაუდოდ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ უნდა ყოფილიყო ეს პიროვნება. მან, როდესაც შეამჩნია, რომ ჟურნალისტი ახორციელებდა მის მიმართ, ასე ვთქვათ, ვიდეო გადაღებას, მოუწოდა თავდაპირველად, რომ ვიდეო არ გადაეღო, თუმცა ჟურნალისტმა, როდესაც უთხრა, რომ იგი ახორციელებდა თავის საქმიანობას, ფიზიკური ძალადობა განახორციელა, ფეხი დაარტყა ხელში, ტელეფონი დააგდებინა და მიაყენა ჯანმრთელობის დასვენება. ეს ის, ასე ვთქვათ, ტელეეთერებში რომ ხშირად გადიოდა, ამ ფაქტზე საუბრობთ? დიახ, ამ ფაქტზე საუბრობთ. დიახ, ანუ პრაქტიკულად სარეკლამო, ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება ყველა მასმედიამ აჩვენა ეს, როგორ ფეხის ფეხს უქნებს და ეს მომენტია, ხო? ამაზე ვსაუბრობთ, ამ ფაქტზე.
Kibatonu ampakzeb saubrota ert-erti mtavarda dziritadi vtkitsebulebebis soret es media sashualebebis mier gavtselebuli siujetebi iqo da video chanatserebi romlis datualierebis shemdgom moxta soret am damnashave piris datgena da shemdgomshi es xteba 2031 oktyobrs xteba konkretuli danashauli da uki am chanatserebis datualierebis shemdgom amotsnobebis chatarebis shemdgom sasamartlos ganchinebis apudzelze sam noiembers, 4-5 შემდგომ, 3 დღის შემდგომ მოხდა აღნიშნული პიროვნების დაკავება. Ამ შემთხვევაში პირის მიმართ გამოყენებული იქნა საპატიმრო გირაო 5000 ლარის ოდენობით. Თავდაპირველ რაც შეეხება გამოძიებას, აქვე აღნიშნავ რომ თავდაპირველად 197 მუხლით დაიწყო გამოძიება, ეს არის სხვისინივთის განზრახთა ზიანება, თუმცა მოცემულ შემთხვევაში 10 ლარი ზიანი მოვიდა, ვინაიდან ტელეფონი როდესაც დავარდა, მხოლოდ ნაკაცრები ჰქონდა მის, ასე ვთქვათ, შალითაზე, ჩასადებზე ტელეფონის და შესაბამისად სხვა დაზიანება არ იყო. Შემდგომში უკვე დაზარალებულის გამოკითხვით, სხვა მტკიცებულებების მოპოვებით გამოიკვეთა, რომ სახეზე იყო ძალადობის ქმედება, ასევე სახეზე იყო ჟურნალისტის საქმიანობა, ასეთი ხელი შეშლის კენ მიმართული დანაშაულებრივი ქმედება. შესაბამისად კვალიფიკაცია შეიცვალა და საქმე წარიმართა არსებითი განხილვისათვის სასამართლოში. სასამართლოს მიერ, თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი იქნა არსებითი განხილვით განაჩენი და ბრალდებულ სამ შემთხვევაში მიესაჯა საზოგადოებისათვის სასარგებლო შრომა 165 საათის ოდენობით, თუმცა ფიქრობთ, რომ სასჯელი იყო ზედმეტად მლობიერი მოძალადე პირის მიმართ, გასაჩივრებული იქნა ჩვენს მიერ თბილისის აპელაციო სასამართლოში, თუმცა თბილისის აპელაციო სასამართლოს 2021 წლის 16 აპრილის გადაწყვეტილებით ძალაში დარჩა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება და საბოლოოდ, ასე ვთქვათ, 165 საათი საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა მიესაჯა ამ პიროვნებას. Კვალიფიკაცია რომ შეეცვალა. დიახ. მოტივიდან გამომდინარე, რომ მუხლებზე და ასე ვთქვათ, მოხდა გადაკვალიფიცირება, ეს რომ გითხრათ. დიახ. კვალიფიკაცია შეეცვალა და გადაკვალიფიცირდა 126 მუხლზე ძალადობა, რაც გულისხმობს ძალადობას. Და 154 მუხლი, რაც გულისხმობს ჟურნალისტის საქმიანობაში ხელი შეშლას. ეს სამომდინარეობა ეს იმასთან საერთო შტაბთან ახლოს იყო თუ როგორ დაამტკიცეთ თქვენ რომ ეს ეხებოდა საარჩევნო პროცესს? დიახ. შეიძლება კაფეში იჯდა ან სადღაც იჯდა და ვიღაცა უგებდა და უთხრა ნუ გადამიღებო. დიახ. ეს დიახ, ეს როგორც აღნიშნე ზეღან საარჩევნო უბანზე გლდანში 29 სკოლაში განთავსებული ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე უბნის გარეთ, ასე ვთქვათ, ეზოში მიმდებარე ტერიტორიაზე გარკვეულ პირებს შორის მოხდა ფიზიკური შელაპარაკება, ასე ვთქვათ, და იქ ახდენდა გადაღებას და იქ მოხდა ეს ყველაფერი. საბოლოოდ არაერთმა ტელევიზიამ გააშუქა ეს გარემოება, კადრებში ჩანდა თუ სათხდებოდა და რა გარემოებებში მოხდა, როგორც ძალადობა, ასევე ჟურნალისტისათვის საქმიანობის ხელი შეშლა. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ თავდაპირველად 154 მუხლით ვერ დაიწყებოდა გამოძიება, ვინაიდან არ ჰქონდა და მწირი ინფორმაცია ჰქონდა გამოძიების დაწყებისას, თუმცა აღმოჩნდა და შემდეგში უკვე ვიდეო ჩანაწერებში და მოპოვებული მტკიცებულებებით აღმოჩნდა, რომ გარკვეულ ბეიჯი ჰქონდა ჟურნალისტს და თვალსაჩინო იყო და იყო ამ მოსაცნობი ნიშანი, რომ ამ შემთხვევაში მოძალადეს შეემჩნია, რომ ეს იყო ჟურნალისტი და არ განეხორციელებინა მასზე გარკვეული სახის ზემოქმედება, თუმცა მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში საპირისპირო მოხდა და განახორციელა გარკვეული სახის ზემოქმედება. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში თბილისის პროკურატურის მასშტაბით განაჩენი სხვა საქმეებზე დამდგარი არ არის. ერთი სისხლის სამართლის საქმე არის, რომელიც წარმართულია სასამართლოში და არსებითი განხილვით იხილება და დღეის დგომარეობით მის გამოტანილი არ არის განაჩენი. Ну, სხვა რაც შეეხება რა საქმეა, მოკლედ როგორ თქვა, შეიძლება ძალადობის საქმეა ესეც. დიახ. Ара, მოგახსენებთ? კი, კი, მესმის. ჟურნალისტთან მიმართულა, რომ მასწავლა ის ჩანდა, რომ ჟურნალისტი იყო და რას უნდა დავატოვა სიმაშულიან.
Gauzela proces, amis resursi, da și dați rebelubat să am scarot aris, tu es mida, cum se ia. Tu arma, am tu imizezi din gamul din are, da, și șem de gamul es, dinamuri proces, este iar aris, nu s-a dat mețeri, iar om, irobita, deha, trezita, hoal, magalita, nu gamul din scara, ce este veric nevăbun nevăș. Ara, budiștul tiercu, tra, is hoara gațaris. Ara, este asta martul obisnuit, că budiștul activat, nu prin urmă, ar da o galută procese, ar găuțe lut. Dar este asta martul procese, bis, hoara mi-a ris, procuratul este armat genele bizan de bia. Ara. Ca uige, magram, asta martul. Tieh, tieh, anu, hoara gața se usta obru, tome, haraze, raze usta obru, tehla, hoara nu visar galut, ce mtui tru. Procuratul este armat genele bia, cola perze, asta că mă uit hot, tom. A care se aismi, dar umbrul, procese, a fost nat, raze, iar este obar. Dacă mi da, acve, am nățil și rodi să ți-am zis, sau brupt rom, zalen, casa gebat, badun la divirma, axena, tower în cap, eu fundament, iar si sunt strap pe efectul marța juleba, esar, cu acut hedi, tumța, strap, damo vedru, si cu iar si efectul marța juleba, magra. Tu marto si strap pe zgavo, că te taxenti. Ase tico, Raul Celisucan, ramuita naima strom, or, da sam greși, vin mi-e zbral, sucan, e procuratura, da șema geamă beligată, scot le bagam box. E, sari, scolat, da ușovei. Ce mi s-a zis? Amitom, acverom, rodisat samas, ima si zam, garmarte visahitrum, ra procedură biari sa ciro rogurari, ra standardi rom, er ce mtu vași armii, o tise da jilia da mi romelis, ca autor ad meri sa samarlos, ga samarlos, le biga uhteva da, procuratura și romat, tu le-ați ca ce ai. Madlut. Madlut. Kibatono, am შემთხვევაში, რომელიც საქმეზეც ვისაუბრე და რომელიც განაჩენი დადგა, აღნიშნეთ, რომ საკმაოდ სწრაფად და მართლაც საკმაოდ სწრაფად განხორციელდა იქ საგამოძიებო მოქმედებები და დევნაც სისხლის სამართლის პასუხისგებაში საკმაოდ სწრაფად იქნა პირი მიცემული, თუმცა გაგვიმართლა და ძალიან ბევრი ვიდეო ჩანაწერი იყო, რომლებიც პირდაპირ მიუთითებდა ამ პიროვნების მიერ ჩადენილ დანაშაულზე და შესაბამისად უფრო Strapat mohta piri damnașave piri zdatkena. Tumca aris შემთხვევები, როდესაც არ არის ესეთი გარემოებები, არ არის თუნდაც ის ჩანაწერი, დამოკიდებულები ვართ მოწმეთა ჩვენებებზე, მოგეხსენებათ მოწმეების
დაკითხვა, ასე ვთქვათ, ეს ძალიან დიდ რესურს და დროს მოითხოვს, შესაბამისად არის ის, რომ ყველა საქმე ერთნაირად სწრაფად ვერ განხორციელდება. ყველა საქმე არის ინდივიდუალური, შესაძლებელია გამოძიების მიმდინარეობის პროცესში წარმოიშვას კიდევ ისეთი საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების აუცილებლობა, რომელიც დროს მოითხოვს და შესაბამისად იმ გარკვეული საგამოძიებო მოქმედების არ ჩატარება დააზიანებს საბოლოო შედეგს და შესაძლებელია საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტება ვერ იქნას დადგენილი. რაც შეეხება სასამართლო განხილვას, აქ უკვე ცალკეულ შემთხვევებში, ძირითად შემთხვევებში, ეხლა ამ ბოლო პერიოდში ვამბობდა, მე არ ვიცი სხვა საქმეებზე რა ხდება, ამ კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით საკმაოდ ხელისშემშლელი ფაქტორია გლობალური პრობლემა, ასე ვთქვათ, პანდემია, რომელმაც საკმაოდ მოახდინა ისე, რომ ჭიანურდება საქმეების განხილვა, ვინაიდან არის დისტანციური რეჟიმის სასამართლო პროცესების განხილვა. ზოგი ერთი სიტყვაზე შესაძლებელია დაცვის ხარი ამით სარგებლობს კიდევაც, აჭიანურებს პროცესებს და ხდება ისე, რომ საბოლოოდ შეიძლება ერთი შეხედვით მარტივი საქმის განხილვას დაუშვათ, რომელიც უნდა დამთავრებულიყო რამოდენიმე კვირაში ან თვეში, შეიძლება ჭირდება უფრო მეტი დრო, ვიდრე ეს ჩვენ გვინდოდა და სურვილი ჰქონდა. დიახ. არა. არა, ესე ვერ ვიტყვით იმას, რომ დაუშვათ გამომძიებლების ნაკლებობით, გინდა პოლიციის გამომძიებლების, გინდა პროკურატურის გამომძიებლების ნაკლებობის გამო ჭიანურდებოდეს საქმე, ამას ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ესეთი რამ ჯერ ერთი დაუშვებელიც არის და არც არის, ამის თქმის აუცილებლობაც არ არის, რომ იმის გამო ჭიანურდება, იმიტომ რომ ესე არ არის. რაც შეეხება მეორე საქმეზე, რაც მკითხეთ, რაც განიხილებოდა სასამართლოში, ეს არის ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის აქტივისტები, ასე ვთქვათ, ისანში ახორციელებდნენ მოსახლეობის გამოკითხვას, გასაუბრებას, რა დროსაც ერთ-ერთი გამოკითხვაში მონაწილეობას იღებდა, ანუ პარტიის წარმომადგენელი იყო არასრულწლოვანი პიროვნება და ამ პიროვნებას მიაყენა ფიზიკური დაზიანება, ხელი დაარტყა სახის არეში, აღნიშნული პიროვნება იქნა მოქალაქემ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელ, ხო, ასე ვთქვათ, აგიტატორს და შესაბამისად აღნიშნული პიროვნების მოქალაქის მიმართ იხილება საქმე სასამართლოში. ეს არის აქაც ღონისძიების სახით რა განესაზღვრა? ამ შემთხვევაში აღკვეთის ღონისძიების სახით შეფარდებული აქვს გირაო 1000 ლარის ოდენობით, პროკურატურის მხრიდან მოთხოვნილი იქნა 3000 ლარი გირაო, თუმცა საბოლოოდ 1000 ლარი აქვს შეფარდებული. პატიმარი არ არის ამ შემთხვევაში, ნაკლებად გაცია აღკვეთის ღონისძიება გამოყენებული. მადლობთ. ზურაბ ლორია, ამბროლაურის რაიონული პროკურორი. დიახ. მოგახსენებთ, პირველ რიგში დაუბრუნდები იმ საკითხს, ბატონო გივი, თქვენ დასვით ესეთი შეკითხვა, რომ ხომ არ არის რაიმე ცვლილება სტატისტიკაში. მოგახსენებთ, რომ ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ცვლილება უკვე იმ სტატისტიკაში, რაც თქვენთვის არის წარმოდგენილი. კერძოდ, საუბარი იყო ერთ გამამართლებელ განაჩენზე, რომელიც გამოიტანა პირველი ინსტანციის სასამართლომ, ეს არის ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მიერ გამოტანილი. ეს განაჩენი გასაჩივრდა ჩვენს მიერ, ბრალდების მხარის მიერ და უკვე წელს 2021 წლის 11 ივნის ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ გამოიტანა გამამტყუნებელი განაჩენი ამ პირის მიმართ და ანუ გამამართლებელი განაჩენი შეიცვალა გამამტყუნებელი განაჩენით. შესაბამისად, ეს ცვლილება არის იმ სტატისტიკაში, რაც თქვენ თან. ანუ ხუთი გამამტყუნებელი განაჩენი გვაქვს, ესე გამოდის საერთო ჯამში. 126 მუხლის, 126 მუხლის პირველ ნაწილზე. კი ბატონო, დანაშაულებრივ ფაქტს ადგილი ჰქონდა ონის მუნიციპალიტეტის სოფელ ნიგავზებთან. მიმდებარე ტერიტორიაზე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კოორდინატორი იქ ახორციელებდა სააგიტაციო პლაკატების გაკვრას. ამ დროს მას კონფლიქტი მოუვიდა ერთ-ერთ მოქალაქესთან, რომელმაც
ასე ვთქვათ, პროტესტი გამოთქვა ამ ქმედების გამო და ამის გამო მიაყენა მას ფიზიკური შეურაცხყოფა. ამ ფაქტზე დაიწყეთ გამოძიება. აქ ყურადღებას მივაქცევ ბატონ ალუდას მითითებას, ასე ვთქვათ, რომ შემჭიდროებულ ვადებთან დაკავშირებით და ვადებთან დაკავშირებით, ანუ გამოძიება დაიწყეთ 2020 წლის 20 ოქტომბერს დაახლოებით 23 საათზე. 2020 წლის 22 ოქტომბერს დაახლოებით 16 საათზე პირი უკვე იყო პასუხისგებაში მიცემული. ეს ნამდვილად არის იმის დამადასტურებელი, რომ გამოძიება მიმდინარეობდა სწრაფად და ეფექტურად. ამ პერიოდში მოპოვებული იქნა ყველა ის მტკიცებულება, რაც საჭირო იყო იმისათვის, რომ პროკურორს გამოეტანა დადგენილება სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების შესახებ და ამ პირის მიმართ განხორციელებულიყო ეფექტურად სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყება. ამის შემდეგ უკვე მას ახვეთის ღონისძიების სახით შეერჩა გირაო 2000 ლარის ოდენობით და წინასასამართლოს ხდომა ჩაინიშნა 2020 წლის 4 დეკემბერს. ეს არის ერთ-ერთი საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, მიზეზი, რის გამოც საქმეებიც, ასე ვთქვათ, ჭიანურდება. ბატონო ფრიდონ, აი აქ უკვე საკანონმდებლო ასპექტს მივაქცევთ თქვენს ყურადღებას. წინასასამართლოს ხდომა ინიშნება დაახლოებით 60 დღის ვადაში. ეს არის არა მარტო იმიტომ, რომ თქვათ, ბრალდების მხარემ შეკრიბო სათანადო მტკიცებულებები, არამედ თვით დაცვის მხარესაც მიეცეს გონივრული შესაძლებლობა სათანადოდ მოემზადოს დაცვისათვის. აქედან გამომდინარეობს ზუსტად ის, რომ პასუხისგებაში მივეცით ჩვენ 22 ოქტომბერს 2020 წელს და წინასასამართლოს ხდომა ჩაინიშნა 4 დეკემბერს. შესაბამისად, ეს არ არის დამოკიდებული ბრალდების მხარეზე და ამას ვერ ჩავთვლით ჩვენ იმას, რომ არაეფექტურად მიმდინარეობს გამოძიება. არა, ამ პერიოდულად კეთდება, მაგრამ უბრალოდ არა მარტო ჩვენ მხრიდან კეთდება ეს მტკიცებულების მოპოვება, არამედ დაცვის მხარესაც აქვს ეს საშუალება და სწორედ ეს იწვევს ამ პროცესების შესაბამისად გაჭიანურებას, ასე ვთქვათ, უცხო თვალისათვის, თორემ ეს არ არის იურისტისათვის გაჭიანურება, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს ვადა რომ ძალიან შემცირდეს დაცვის მხარეს მოესპობა შესაძლებლობა, რომ მას სათანადო დაცვა განახორციელოს და ეს იქნება უფრო დიდი დარღვევა, ასე ვთქვათ, იმ მოქალაქის მიმართ, ვიდრე ის, რომ გარკვეულ პერიოდი გაჭიანურდეს ეს ყველაფერი. ამის შემდეგ სასამართლოში საქმის განხილვა გაგრძელდა, დაიკითხა ის მოწმეები ყველა, ვინც გამოძიების პროცესშიც იყო დაკითხული და უკვე 24 მარტს 2021 წელს ქუთაისის საქალაქო სასამართლომ გამოიტანა ამ პირის მიმართ გამამართლებელი განაჩენი. დადგენილ ვადაში სადღაც ერთ თვეში გავასაჩივრეთ ეს განაჩენი და უკვე სააპელაციომ შეცვალა გამამართლებელი განაჩენი, გამამტყუნებელი განაჩენით და მოგასწრავთ, გამამართლებელი განაჩენის არგუმენტაცია და საფუძველი რა იყო? გამამართლებელი განაჩენის არგუმენტაცია და საფუძველი პირველ რიგში მოსამართლემ მიიჩნია, ასე ვთქვათ, არასაკმარისად ჩათვალა ეს მტკიცებულებები, რაც იყო წარმოდგენილი, იმიტომ რომ საქმეში არ იყო, ასე ვთქვათ, ის მოწმეთა რაოდენობა, რომელიც შეესწრო უშუალოდ ფაქტს. და ამის გამო სამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ არისო საკმარისი მტკიცებულებები, თუმცა ეს არ არის ის არგუმენტი, რის გამოც შეიძლება გამამართლებელი განაჩენი გამოიტანოს, იმიტომ ჩვენ დავასაბუთეთ, არ უთითებს ამას სასამართლო, რამდენი მოწმე უნდა იყოს, უბრალოდ მან ჩათვალა, რომ არ არის საკმარისი ეს მტკიცებულებები. და ჩვენ გავასაჩივრეთ, იქ იყო რამოდენიმე მოწმე, რომელიც უკვე შემდეგ შეესწრო მათ შორის არსებულ საუბარს, იყო სხვა მტკიცებულებები, რაც ნამდვილად გონივრულ ერთს მიღმა ასაბუთებდა, რომ ამ პირის მიერ ადგილი ჰქონდა დანაშაულებრივი ქმედების ჩადენას, რაც აუცილებლად რაც ყოველ შემთხვევაში უნდა გამოეწვია, ასე ვთქვათ, მის მიმართ საჭირო. კი, აპელაციამ, კი ბატონო, აპელაციამ გაიზიარა ჩვენი მტკიცებულებები. თუ საგამოძიებო კომისია მიზანშეწონილად ჩათვლის, შეგვიძლიათ უკვე შემდეგში გადმოვაგზავნოთ ეს განაჩენიც. თუმცა მე მაქვს საერთო შეკითხვა, მეგობრებო, თქვენთან. ანუ თქვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არც ერთი საქმე არ ყოფილა ისეთი, რომ დანაშაული მოხდა
საარჩევნო უბნის შიდა ტერიტორიაზე. ესეთი რამე არა გვაქვს. Diah, coax, ertisac, meseti. Diah, tbilis, tumca, apșem, trăvași, sabolo, trodesat, stai, kitra, ușual, kenci, scris, darba și mohta, kmedeba, ertirti, varti, staromat, genelma, comisii, stau, domar, resmia, gena, și eu, fizicul, și eu, rascopa, tumca, dam cu irubelma, comisii, stau, domar. Tumca, შემდგომში ამ მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში დევნა არ განხორციელებულა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა არ დამდგარა, იმიტომ რომ კომისიის თავმჯდომარე განაცხადა, რომ ტკივილი არ განვიცადეთო. Აქ მოცემულ შემთხვევაში, ანუ აქვს მნიშვნელობა კვალიფიკაციისათვის, რომ შემდგომში სისხლის სამართლებრივი დევნა განხორციელდეს. Ეთქვა წარი და რა არის იცით ახლა დღეს მე რა პოზიციაზეც ჩამოვყალიბდი ასე ვთქვათ ჩვენი კომისიის აი ეს ინტენსიური ორთვიანი მუშაობის შემდეგ შეიძლება ითქვას რომ არჩევნების პროცესში არჩევნების დღეს ის ოქმები რომლებიც შედგა უბრალოდ ბევრი შემადგენელი ნაწილი ფიზიკურად ვერ გაყალბდებოდა ჩვენ შევეცადე კიდეც საკამათო ოქმები, ასე ვთქვათ, უგულებელ გვეყოდა, მაინც რეზულტატი იგივეჯდებოდა. თითქმის ყველა საკამათო უბანი ამოვიღეთ და მაინც, ანუ თუ ასეთი მცნება, ანუ ჩემში ეს მცნება, რომ არჩევნების დღეს გაყალბდა, აღარა დევს, მე შეიძლება სანამ გავხდებოდი წევრი კომისიის, ხო? მქონოდა რაღაც განსხვავებული მოსაზრება, მაგრამ დღეს ახლა მე მზაობა მაქვს და ამაზე ხელს მოვაწერ, რომ გაყალბება, ანუ არ ყოფილა ისეთი, რომ რაღაცა 0.8-ი აღმოვაჩინეთ, ანუ რაც შეიძლება გადახრა ყოფილიყო 0.8-ი კი არა 0.8-ი, ანუ და ამდენად არ, მაგრამ მე არ გამოურიცხავ იმას, რომ არსებობს მთელი რიგი ტენდენცია, არსებობდეს არჩევნებამდე არჩევნების მიღმა რაღაცა ხდებოდეს, ხო? მაგრამ ეს რაღაცა რა უნდა იყოს, მოსყიდვა, ქთამის აღება, იძულება, დაშინება, ხო? აი ამ მხრივ რაიმე პრაქტიკა გაგაჩნიათ? გესმით რა ზიალაპარაკი? Tu ori mkhare rom rotsa tankhmdeba sheuzlebeli am sakmis gakhsna tu raime mosazreba tu ra gagachniat amastan dakavshi ra arari bevri ra randomi sakmi ra statistika zalo sheizleba ekhla iset teta anu amosativtivebelata zneli sakmi ho abala ხო, ამ შემთხვევაში უფრო ძირითადად მასმედიის საშუალებებით ან არასამთავრობო ორგანიზაციების მოწოდებული ინფორმაციით ან შესაძლებელია რომელიმე პოლიტიკური პარტიის მიერ მოწოდებული ინფორმაციით მოხდეს კონკრეტული გამოძიების დაწყება, მაგრამ თქვენ ისეთ დეტალებზე უსვათ ხას და ისეთ დეტალებზე საუბრობთ, რომელიც ფაქტიურად ოპერატიულ სამძებრო ღონისძიების ფარგლებში უნდა დაიგეგმოს, ჩატარდეს, რომელიცაც რეალურად და ანუ სხვა მიმართულებით უნდა იქნას გამოვლენილი, სანამ გამოძიება დაიწყება, სხვა მიმართულებიდან უნდა იქნას გამოვლენილი, რომელიც ფაქტიურად ეს არ არის, ასე ვთქვათ, პროკურატურის ბერკეტი, რომ დაუშვათ ფარულად ოპერატიული სამძებრო საქმიანობები ახორციელოს პროკურატურამ გამოძიების დაწყებამდე. თორე გამოძიების დაწყების შემდგომ შესაძლებელია სასამართლოს განჩინებით ფარული საგამოძიებო მოქმედებები განხორციელდეს და სწორედ აქედან გამომდინარე საკმაოდ ძნელია აი ამ დანაშაულების გამოვლენა და ამ ესეთი კატეგორიის დანაშაულებზე შესაბამისი
ასე ვთქვათ, ბრალეული პირის დადგენა, ვინაიდან თქვენ თვითონ ვიაღნიშნეთ ეს ფაქტია, რომ ორივე მხარე ამ შემთხვევაში როგორც მომსხიდველია, ასევე მეორე მხარეც, რომელიც შესაძლოა რომელმაც გენჩისხლაში უნდა მიიღოს მონაწილე, ორივე მხარეა კონკრეტული დანაშაულებრივი ქმედების და არც ერთი და არც მეორე შეიძლება რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა იყოს, რომელიმე მითანაშულოს, თუმცა არც ერთი და არც მეორე მხარე არ თანამშრომლობს გამოძიებასთან. შესაბამისად, აი აქ ძნელია, აქ თუ ნეიტრალური გარკვეული პირი მოწმეებია, მოწმეთა ბაზა არ არსებობს, ხო, ესეთი კატეგორიის დანაშაულის გამოვლენა ძალიან რთულია და ძნელი ხდება ამ კუთხით. ხოდა ხო, ეს უკვე ცოტა სხვა მიმართულება, რომელსაც პროკურატურის პრეროგატივა არც პროკურატურის კომპეტენცია და შესაბამისად ვერც განახორციელებს ამ მიმართულებას, რასაც თქვენ ბრძანებთ. მე ასეთ კითხვა მექნება, ბატონიო. ბატონო, ერთი აი როგორც მოქალაქეს მინდა შეგეკითხოთ თქვენ, მაგრამ მოქალაქეს, რომელიც პროკურატურის თანამშრომლები ბრძანდებით. როგორ მიგაჩნიათ თქვენ, რამდენად ეფექტური იქნება, რომ საერთოდ საარჩევნო კომპანია ჩაატაროს უწყება? მაგალითად, ეს როგორც ხდება? არა, როგორც მოქალაქეს მეთქი მე. მე მან მიპასუხოს. მე როგორც მოქალაქეს ვეკითხები ამ შემთხვევაში, ეს მაქვს ამის უფლება. პროკურატურა მაინც სპეციფიური წება არის და სამართალ დამცავ. გასაგები კი ბატონო. შეიძლება მიპასუხოს. ბატონო ფრიდონ. ხო, თუ არ მიპასუხებთ? არა, არ არის პრობლემა, არ არის ეს ისეთი რაღაც, რომ დაუშვათ. ბატონო ფრიდონ, დღეს ახლა აქ როგორც მოქალაქე არა, როგორც პროკურატურის წარმომადგენელი ესე ვარ მოსული, შესაბამისად კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით თითოეული ჩვენთაგანი გაწვდით ინფორმაციას. რაც შეეხება ახლა პოლიტიკურ შეფასებას, ვინ უნდა განახორციელოს პოლიტიკური და ასე ვთქვათ, ამაზე როგორ გითხრათ, იმიტომ ავირჩიე სწორედ ეს პროფესია და ეს მიმართულება, სადაც დღეს მუშაობრო, აბსოლუტურად გამიჯნული ყოფილიყავი პოლიტიკისგან და საერთოდ არ მქონოდა შეხება პოლიტიკასთან და შესაბამისად ვერ გაქცენთ ამაზე პასუხს, პოლიტიკური კომენტარი როგორ გავაკეთოთ? როგორ? არა. საბოლოოდ ასე ვთქვათ, ერთი ასეთი ის მაქვს რეზუმესავით, რომ ხომ არ ყოფილა ისეთი საჩივარი ან განცხადება, ან რა ვიცი, შუამდგომლობა. ფორმას მნიშვნელობა არ აქვს. დაყენებული მაგალითად თეორიულად შესაძლოა დაზარალებულის ხრიდან, რომ არ ეთანხმება კვალიფიკაციას უკვე დაწყებული გამოძიებისა. ან თუ ყოფილა რომელ ასე ვთქვათ, რა სიტყოდა და რა იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით იურისტებმა, რომ ძირითადი ნაწილში სადავო ხდება ხოლმე ზუსტად ეს, რომ ერთი არის, რომ რაღაცაზე შეიძლება ქონდეს პრეტენზია, რომ რატომ არ იწყება და მიუვიდეს მას პასუხი, რომ მის განცხადებაზე, რომელიც შეიძლება რომ თვლიდეს, რომ განხორციელდა და დანაშაული, ვიდეს პასუხი, რომ მტკიცებულებები და ანალიზით ჩატარებული მოქმედებების შედეგად დადგინდეს, რომ არ არის დანაშაულის ნიშნები. მეორე არის, როდესაც დიახ არის ნიშნები, მაგრამ პროკურატურა ხედავს კვალიფიკაციას და აქ არის სწორედაც იურისტებში მთელი ეს ყველაფერი არსი, რომ შეფასება სამართლებრივი, ხო, კვალიფიკაციის მინიჯების, რა თქმა უნდა, მტკიცებულებების ერთობლიობით. და პირი იძახის, რომ მაგალითად ეს ასე არ არის. აი მაგალითად რაც მოხდა, ეს კარგი მაგალითია იმისა, რომ თავდაპირველად რაც იყო ზედაპირზე იყო ერთი, მაგრამ შემდეგ მოხდა გადაკვალიფიცირება, იმიტომ რომ ანალიზმა აჩვენა მტკიცებულებებმა, რომ აქ მოტივი ამოძრავებდა სწორედაც ის, რომ განსაზღვრული იყო ის, რომ ჟურნალისტის
სავარაუდო ასე ვთქვათ დაზრალებული და ობიექტი მის თავდასხმისა იყო ჟურნალისტი. აი ამაზე რა შეიძლება რომ გითხრათ? თუ არის ასეთი ფაქტები? მადლობა. კონკრეტულ საქმეში რომელიც ჩვენ წარმოგიდგინეთ ჩემმა კოლეგამ უკვე გესაუბრათ ჩვენს შემთხვევებში რომელიც ძალადობას ეხებოდა ნივთის დაზიანებას მსგავსი რა თქმა უნდა არ მომხდარა თუმცა სხვა სისხლის სამართლის საქმეებში რა თქმა უნდა ეს მხარეებს შორის ხდება ხოლმე როცა სადავო არის დანაშაულის კვალიფიკაცია გამოძიების ეტაპზე დევნის ეტაპზე და მათ შორის სასამართლო ეტაპზე თუმცა ეს რა თქმა უნდა უკვე როგორც მართსაჯულების განხორციელების ერთ-ერთი შემადგენელი ელემენტია სწორი კვალიფიკაციის შეფასება თუმცა ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს და არ გულისხმობს იმას რომ არ მიმდინარეობს არეობს მაგალითისთვის გამოძიება პირობითად 164 მუხლით, რაც არჩევნების დანაშაულს გულისხმობს და მიმდინარეობს პირობითად სხვა და მუხლით არ გულისხმობს, რომ აი გამოძიება არ ტარდება, ან რა ეფექტურად მიდის, ან რაღაცა აკლია ამ გამოძიებას და ასე შემდეგ. აქვე დავამატებ თქვენ შეკითხვას, რომ რა ძირითადი ასე ვთქვათ გამოწვევები არის, რომ ხდება ასე ვთქვათ საზოგადოებისგან კითხვითი ნიშნები, რომ რატომ დროულად არ ხდება გადაწყვეტილების მიღება, განაჩენის გამოტანა. Ну, ჩვენ შემთხვევაში ეს ორი საქმე, რომელიც მე უკვე წარმოგიდგინეთ, ჩვენ დავინახეთ, რომ ორი თვე დაჭირდა ამ ყველაფერს. სხვა შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია რიგ მოქმედებებზე. უმეტეს შემთხვევაში ერთ-ერთ ასე ვთქვათ მთავარს მე დავასახელებდი ექსპერტიზები, საქმეები, რომელშიც ექსპერტიზები არის ჩასატარებელი და მხოლოდ ექსპერტიზის დასკვნის შემდგომ უნდა მიიღოს პროკურორმა გადაწყვეტილება და დაიწყოს დევნა. დიახ, ერთობლიობაში. ისე ვიგე. ამ შემთხვევაშიც აქ რიგი ექსპერტიზები იყო, წერილობითი მტკიცებულების გამოთხოვა, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელი. ბუნებრივია. ხა გადატვირთული რა თქმა უნდა, როგორც სასამართლო ასე გამძიებელი, ასე პროკურორი რა თქმა უნდა არის. კარგით. კიდევ ერთი. მე გავიგე შესანიშნავად, რომ შეიძლება ორმა მხარემ ერთმანეთთან რაღაცაზე მოილაპარაკეს და ისინი აღარ თანამშრომლობენ და შესაბამისად ესეთი საქმეების გამოკვლევა კვლევა ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ თუ გქონიათ პრაქტიკაში ესეთი საქმე, რომ ხმის სანაცვლოდ თანხას შეპირდნენ და მეორე თანხა არ გადაუხადეს და იმას გაუჩნდა ინტერესი, რომ ასე ვთქვათ, მიეკითხა სტრუქტურებისთვის. აი რაღაცა ამისთანა რომ დაუბრუნონ ფული, ხო? Ну, იმის გამო, რომ აი რახან შენ მე მომატყუე, ეხლა მე გაგამწარებ. აი რაღაცა ესეთი ხმის ყიდვა გაყიდვის საქმე თუ გქონიათ. არ მახსენდება ეგეთი, არ ვიცი. არ ვიცი. არ მახსენდება. სტრუქტურებიდან უნდა ყოფილიყო დაპირება. ბატონებო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ დღეს თქვენ აქ მოგწანდით და ეს კონკრეტული ინფორმაციები გაგვაცანით. რეალურად რაც იკვეთება ცალსახად და რაც მისასალმებელია არის ის რომ სამართალდამცავი ორგანოებიდან კონკრეტულ დანაშაულებრივ ქმედებებზე განხორციელდა მყისიერი რეაგირება. ეს პროცესები მაქსიმალურად სწრაფად იქნა შესწავლილი და გამოძიებული უბრალოდ, თუმცა გასაგებია რომ გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო გადაწყვეტილებები და სასამართლო განხილვები და შესაბამის გადაწყვეტილებები ისე სწრაფად ვერ განხორციელდა ამისი მიზეზებზეც ჩვენ მქონდა საუბარი. ფაქტი არის ერთი, რომ ხელისუფლება არტოვებს რეაგირების გარეშე იმ ფაქტებს, სადაც დანაშაულებრივი ნიშნები იკვეთება და რა თქმა უნდა, აქ განსაკუთრებული სიმკაცრე არის კიდევ მეტად გამოსაჩენი, როდესაც საკითხი ეხება არჩევნებთან დაკავშირებულ დანაშაულებრივ ქმედებებს, იმიტომ რომ ეს არის სწორედ არამარტო ის, რომ კონკრეტულ პირს ვაგებინოთ პასუხი თუ კი ის. და თუმცა იმ კვირაში ჩვენ სავარაუდოდ 1-2 ხდომა დაგვჭირდება იმისთვის, რომ გავაანალიზოთ ის შედეგები, რაც ჩვენს მიერ მოწვეული სხვადასხვა უწყების თუ სხვადასხვა საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელთან გასაუბრების შედეგად გამოიკვეთა, იმიტომ რომ დასკვნასთან ერთად ჩვენ უნდა ვიმუშაოთ დადგენილების პროექტზე, რომელიც პარლამენტს უნდა წარუდგინოთ და ეს არის ძალიან, ხო, ეს იმ დადგენილების პროექტის შემადგენელი ნაწილია, რომელიც
აუცილებელ კომპონენტს წარმოადგენს. ჩვენთვის არამარტო პროცესი, არამედ ის თუ ამ პროცესთან დაკავშირებული გარემოებები როგორ მიმდინარეობდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ დავინტერესდით და ამიტომ მოგიწვიეთ, რომ გვენახა ჩვენც და დავრწმუნებულიყავით და საზოგადოებისთვისაც რომ იყოს ასევე გაცხადებული ის, რომ სამართალდამცავი ორგანოები თავის საქმეს აკეთებენ და რეაგირების გარეშე ამგვარი დანაშაულებრივი ქმედებები არ რჩება. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის, საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციის გაზიარებისთვის. მადლობა მინდა მთლიანად საქართველოს პროკურატურას გადაუხადო კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენს მიმართვაზე იყო ძალიან ოპერატიული და ძალიან სრულფასოვანი რეაგირება და პასუხები მოწოდებული, რამაც შესაძლებელი გახადა, რომ გარკვეული სურათი შექმნოდა, ხოლო თქვენი აქ მოსვლით კიდევ უფრო გაგვიღრმავდა ინფორმაცია და ის კონკრეტული აქტივობები განვიხილეთ, რაც შესაძლებლობას გვაძლევს დავასკვნათ, რომ ეს მოქმედება, ანუ თქვენი მხრიდან რეაგირებები იყო დროული, ადეკვატური და ასეც უნდა ხდებოდეს და საზოგადოებაც რომ იყოს ინფორმირებული. დიდ მადლობას მოგახსენებთ, მე 2 წუთიან ტექნიკურ შესვენებას ვაცხადებ დღის წესრიგით გათვალისწინებული სხვა საკითხების განსახილველად. მადლობა.